სალამობით, მე მქვია სალომე და ეს არის ALTAS ვიდეო ბლოგი. დღეს მე გაგაცნობთ Xiaomi-ს ახალ ტელეფონს Redmi Note 11, რომელიც ბრენდის ერთ-ერთი პირველი smartphone-ია 2022 წელს. როგორც მოგეხსენებათ, Xiaomi ჩინური ბრენდია, რომელიც მრავალი წელია Android smartphone-ებში დიდი პოპულარობითა და მომხმარებელთა ნდობით სარგებლობს. Redmi კი მისი ქვე-ბრენდია, რომელიც ორიენტირებულია შედარებით ხელმისაწვდომ smartphone-ებზე, სადაც წარმოდგენილია ყველა ის თანამედროვე ტექნოლოგია, რომელიც ხელმისაწვდომია smartphone-ების სამყაროში. როცა თავად Xiaomi-ს ბრენდის ქვეშ წარმოებული ტელეფონები უფრო მაღალი კლასის არიან და ფლაგმანთა შორის დიდ რბოლაში ერთვებიან, Redmi ამ დროს მომხმარებლების გულებს იგებს თავისი ფასინდან და კომპლექტაციიდან გამომდინარე. ბრენდი იმდენად ყურადღებიანია მომხმარებლების მიმართ, რომ ყუთში სილიკონის кейსაც კიდებს, რომ მისი შეძენა ცალკე არ მოგვიწიოს. ასევე ეკრანის დამცავი ფირი ქარხნულად აქვს დაკრული ტელეფონს. ამგვარად Note 11, ისევე როგორც მისი წინამორბედი Note 10, ხელმისაწვდომი მოწყობილობა ოპტიმალური მონაცემებით. თავიდანვე გეტყვით, რომ წინა მოდელთან შედარებით Note 11 სერიას რადიკალური განსხვავება არ აქვს, თუმცა პატარ-პატარა ცვლილებები შეეხო დიზაინს, წარმადობას, ეკრანს და ელემენტსაც კი. მოდით უფრო ახლოდან ნახოთ ეს ყველაფერი. ხელში მიკავია Redmi Note 11-ის გლობალური ვერსია. შეფუთვაში გვაქვს USB კაბელი, დამტენი, მოხმარების ინსტრუქცია და როგორც უკვე აღვნიშნე, კომპლექტაციაში ამ სერიას სილიკონის დამცავი кейსი მოყვება. მოცემულ მოდელს წინა სერიასთან შედარებით განახლებული დიზაინი აქვს. ის თითქოს უფრო კომფორტულად ის ხელში. კორპუსი 8 მმ სისქისაა. ოდნავ ამობურცული კამერის მოდულს თუ არ ჩავთვლით. საკმაოდ მსუბუქია, რადგან კორპუსი მთლიანად პლასტმასისაა. ეკრანის დამცავი შუშა Gorilla Glass 3-ია. ამ მოდელს აქვს IP53 წყლისა და მტვრისგან დაცვის სერტიფიკატი. კორპუსის მარჯვენა მხარეს მოთავსებულია ხმისა და დაბულკვის ხილოკი, რომელიც ასევე თითის ანაბეჭდის სენსორსაც აერთიანებს. მარცხენა მხარეს 2 მგი სიმბარათის სლოტია. ქვემოთ მხარეს ყურსასმენების სტანდარტული ჯეკია, რაზეც ვიტყოდი, რომ უკვე სასიამოვნო ბონუსია, რადგან მოგეხსენებათ, ერთგვარი ტრენდი გახდა ამ ჯეკის გაუქმება smartphone-ებში. ხმაზეც აქვე ვიტყვი, რომ smartphone-ს ორივე მხარეს აქვს სტერეო დინამიკები, რაც გვაძლევს კარგ ჟღერადობას და ამ საფასო სეგმენტის smartphone-ებისთვის ნამდვილად პლუსია. რაც შეეხება ეკრანს, ამ საფასო კატეგორიის სტანდარტი ხდება AMOLED ტიპის ეკრანი, რომელიც რა თქმა უნდა ჯობს IPS, თუნდაც თავისი განათების დონითა და ფერების გადმოცემის ხარისხით. ამ მოდელის შემთხვევაში მისი ზომა 6.53 ინჩია, რაც კომფორტულია როგორც ფილმებისა და ვიდეოების საყურებლად, ასევე ვიდეოზარებისა და თამაშებისთვის. AMOLED ტიპის ეკრანი მსგავსი საფასო კატეგორიისთვის საკმაოდ კარგი შემოთავაზებაა. მისი დახმარებით გვეძლება საშუალება დავდგმოთ მაღალი ხარისხის კონტრასტული გამოსახულებით. ეკრანის რეზოლუცია Full HD პლუსია, პიკური განათება კი 1000 ნიტია, რის გამოც მზიან ამინდშიც მკვეთრი და ნათელი ეკრანის გარჩევის პრობლემა ნამდვილად არ გექნებათ. გარდა ამისა, Redmi Note 11-ის საშუალებას გვაძლევს ეკრანის ფერები, ტემპერატურა და გამოსხივება ჩვენი სურვილის მიხედვით დავარეგულიროთ. ეგრეთ წოდებული მკითხველის რეჟიმის მეშვეობით კი ხამე ტელეფონიდან სტატიებისა და წიგნების კითხვას თვალების გადაღლის გარეშე შეძლებთ. ეკრანის განახლების სიხშირე 90 Hz-ია, რაც გვაძლევს საშუალებას ვისიამოვნოთ გამოსახულების დინამიურობით საყვარელ თამაშებში თუ უბრალოდ სკროლვის დროს. ეკრანის სენსორი შეხებაზე იდეალურად შეფერხებისა და დაყოვნების გარეშე რეაგირებს. Redmi Note 11-ს უკანა მხარეს 4 კამერა აქვს. თაბარი 50 მეგაპიქსელიანია, რომლის დახმარებით საშუალება გვეძლება გადავიღოთ მთლიანი კადრი მაღალ ხარისხში, გამოკვეთილი დეტალებითა და მკვეთრი ფერებით. ხამის რეჟიმით გადაღებული ფოტოები მისაღები ხარისხისაა. ასე ვთქვათ, გამოსახულების ხმაური ნორმალურად იხშობა smartphone-ის ფასის გათვალისწინებით. ულტრა ფართო კუთხოვანი კამერა 8 მეგაპიქსელიანია. იგი გამოსახულებას უფრო დიდი კუთხით გვთავაზობს. მაკრო 2 მეგაპიქსელიანი კამერა გამოსახულების მცირე დეტალების აღბეჭდისთვისაა, ხოლო სიღრმის სენსორი პორტრეტული ფოტოებისთვის 2 მეგაპიქსელიანია. რაც შეეხება ვიდეო გადაღებას, შეგვიძლია Full HD ვიდეოს გადაღება 30 კადრი წამში. კამერის გაუმჯობესებული მონაცემებით ფოტო და ვიდეო გადაღება შეხვედრებზე ჩართვა და ვიდეოზარება მაღალი ხარისხით იქნება შესაძლებელი. გარდა ამისა,
Redmi Note 11-ის კამერას ხელოვნური ინტელექტის დახმარებით გადაღებისა და editing-ის სხვადასხვა რეჟიმი აქვს, რაც გვიმარტივებს დამუშავებას და სასურველი ფოტოების მიღებას. ამ smartphone-ის Android 11-ის სისტემა აღჭურვილია Xiaomi-ის საფირმო MIUI 13 ინტერფეისით. Android-ი ახალ მოდელში ახალ ფუნქციებს გვთავაზობს, მაგალითად Video Toolbox ფუნქციას, რომელიც როგორც იქნა საშუალებას მოგცემს YouTube-ზე პოდკასტებისა და მუსიკის მოსმენა ეკრანის გამართვის შემდეგაც გავაგრძელოთ. Redmi Note 11-ს უფრო ენერგოეფექტური 6 ნანომეტრიანი Snapdragon 680 ჩიპსეტი აქვს. ფასთან მიმართებაში კარგი პროცესორია და ყველაფერში გამოგადგებათ, თუმცა სიმძლავრით 780 სერიის პროცესორებს ჩამორჩება. იგი კარგად უმკლავდება თამაშებს, mobile gaming-ი ამ smartphone-ებზე სავსებით შესაძლებელია, მით უმეტეს რომ 90 Hz-იანი ეკრანის დახმარებით თამაშებით ნამდვილად დაკვებით. პროცესორი დაცულია გადახურებისგან, უკეთესად ზოგავს ენერგიას და იდეალურად უმკლავდება ხანგრძლივ დატვირთვას, ვიდრე წინა თაობის მოდელები. Redmi Note 11-ის მაქსიმალური შიდა მეხსიერება 128 GB-ია, ოპერატიული კი 6 GB. ასევე არსებობს 64-იანი ვერსიაც. ამის გათვალისწინებით მასში უამრავი აპლიკაციისა და მედია ფაილების ჩაწერა შეგიძლიათ. Note 11-ის ელემენტის მოცულობა 5000 mAh-ია. AMOLED ეკრანის და პროცესორის ენერგოეფექტურობა კარგად არის დაბალანსებული, ხოლო ელემენტის მოცულობა ზუსტად არის მორგებული. იმისთვის, რომ ვისიამოვნოთ ჩვენი ტელეფონით მთელი დღის განმავლობაში, მას თან მოყვება 33-ვატიანი დამტენი, რომლის დახმარებითაც ჩვენი smartphone-ის ელემენტს მთლიანად 0%-დან 100%-ზე სულ რაღაც 60 წუთში დავმუხტავთ. ენერგოდაზოგვის ფუნქციის დახმარებით კი კრიტიკულ სიტუაციაში მარტივად შევძლებთ ელემენტის ენერგიის დაზოგვას მის დამუხტვამდე. თუ კი თქვენ არ ეძებთ ფლაგმანური ტელეფონის სიმძლავრეს და თქვენთვის საკმარისია ოპტიმალური მონაცემები, მაშინ Redmi Note 11 ზუსტად ის ტელეფონია, რომელზეც შეგიძლიათ დაფიქრდეთ. მოკლედ, მას აქვს ყველაფერი ის, რაც შეიძლება დაგჭირდეთ თანამედროვე სამყაროში. ერგონომიული და დახვეწილი დიზაინი, მაღალი ხარისხის ეკრანი, ნორმალური კამერები, სწრაფი პროცესორი, დიდი მეხსიერება და გამძლე ელემენტი. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ის აუცილებლად გახდება თქვენი სრულყოფილი გაჯეტი და რაც მთავარია, ხელმისაწვდომ ფასად. ხელმისაწვდომი ფერების, დეტალური ტექნიკური მახასიათებლებისა და ფასების სანახავად გადადით ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბმულზე. მე კი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.